ისე როგორც ყველა საავიაციო სექტორს და მის მოთამაშეებს, მათ შორის მგზავრებს საკმაოდ მკაცრი და რასთავარი ახალი წესებით უწევთ თამაში. საუბარი საუბრები ავიაციაზე სწორედ ამ თემებს დაეთმობა დღეს. ამჯერად კი ერთ სექტორს მოუსმენთ გიორგი მოლოდინაშვილი, საავიაციო საკონსტრუქციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი, მირიან სარიშვილს, VIP Aviation-ის დირექტორს მასპინძლობს. გიორგი, დილამშვიდობის, მოგესალმები. საუბარი იქნება ალბათ საზღვრების გახსნის პერსპექტივაზეც, ხო? კი, აუცილებლად ვისაუბრებთ მათ შორის საზღვრების გახსნის პერსპექტივაზე, დილამშვიდობის ბეკა. მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პანდემიასთან ბრძოლის ახალ ფაზაზე, რომელიც განხორციელდება იმ ახალი მოთხოვნების თანახმად, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა. ჩვენ წინა რუბრიკაში ვისაუბრეთ საჯარო სექტორს, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს სახით. დღეს კი ამ თემაზე გავიგებთ კერძო სექტორის მოსაზრებას. ჩვენ დღეს მასპინძლობთ კომპანია VIP Aviation-ს, რომელიც წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა როგორც ერთ-ერთი ძლიერი მოთამაშე არამარტო საქართველოს ავიაციო ბაზარზე, არამედ ასევე რეგიონალური მასშტაბით. ეს კი მისი დირექტორის და დამფუძნებლების ძალიან დიდი შრომის შედეგია, რამე თუ შექმნა წარმატებული კომპანია ისეთ კონკურენტულ ბაზარზე, როგორც საქართველო და მთლიანად რეგიონი, საკმაოდ დიდ შრომას მოითხოვს. მე მივესალმები მირიან სარიშვილს, რომელსაც ძალიან ბევრი წელია ვიცნობ. მირიან, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის და მართლა მიხარია, რომ დღეს მონაწილეობ ჩვენ რუბრიკაში. დილაბშვიდობისა, მადლობთ მოწვევისთვის, მადლობთ რომ მომეც საშუალება ჩემი მოგზალებული აზრი შემოგთავაზოთ ქვეყანაში და ავიაციაში ამ კუთხით მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, მიმდინარე სიტუაციასთან დაკავშირებით და გაგიზია რომ ჩემი ხედვა როგორ შეიძლება ამ ყველაფრის. ძალიან დიდი მადლობა. მოდი, სანამ ჩვენ გადავიდოდით ჩვენი საუბრის ძირითად თემებზე, მოდი ახლოს გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს VIP Aviation-ი და მისი საქმიანობის ასპექტები. აუცილებლად VIP Aviation-ი არის წარმოადგენლობითი მომსახურების კომპანია. უფრო ზუსტად რომ აღიხსნათ, ანუ ჩვენ ვართ საშუალო სეგმენტური რგოლი, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს საჰაერო ხომალდის მომსახურებასთან ჩართულ სხვადასხვა სტრუქტურულ ერთეულებს. ეს იქნება აეროპორტი, საწვავის მიმწოდებელი, საქარო ნავიგაცია, კვების მიმწოდებელი, სასტუმროები. ანუ ფაქტორად ჩვენ ერთეულებად ვკრავთ და ერთეულებ მომსახურებას თავაზობთ საჰაერო ხომალდის ეკიპაჟებს, რათა ნაკლები ძალისხმევით, ნაკლები პრობლემებით მათ შეეძლო და მიიღონ ის სერვისები, რაც განცხადებს ულია, რაც მოლოდინები აქვს, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ უფრო მეტად დაინტერესდნენ ასეთ გადამყვანები, ჩარტერული ოპერატორები, ისარგებლონ ქართული აეროპორტები და შემოვიდნენ საქართველოში. ამაზე ამ სეგმენტი, ანუ ჩვენი ბიზნესი მთლიანად ორიენტირებულია, უმეტესწილად ორიენტირებულია ჩარტერულ გადაზვიდებზე. ეს იქნება სატვირთო, ეს იქნება ბიზნეს ჯეტი თუ რეგულარული ჩარტერი. განსხვავებით სეგმენტურად თუ კი დავყობთ ავიაციას, განსხვავებით მაგალითად აეროპორტის ყველა ერთნაირად მნიშვნელოვანია, როგორც რეგულარული, ასევე ჩარტერული, მაგრამ აეროპორტები მაინც ორიენტირებულია რეგულარული მიმოსვლაზე, ხოლო ჩვენთვის, როგორც ბიზნესის, უფრო საინტერესოა შევთავაზოთ ჩარტერულ გადამზიდველებს, ჩარტერ ბიზნეს ჯეტები იქნებიან ეს ბიზნეს ოპერატორები თუ სატვირთო კომპანიები, რათა ისინი უფრო მოვიზიდოთ საქართველოში და შევთავაზოთ ისეთი სერვისი, რომელიც მათთვის მისაღებია. და ამით პრიორიტეტულად ვაქციოთ კომპანიის საქმეებს. მირიან, შენ აღნიშნე, რომ შენი ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ჩარტერული, არარეგულარული გადაზვდები. მოდი, ტელემაყურებელს უფრო აუხსნათ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სეგმენტი საავიაციო ინდუსტრიისთვის და რამდენად დაზარალდა ეს პანდემიის შედეგად გამოწვეული კრიზისით. პანდემიამ დაგვაყენა ერთჩვენიერ დღეს ისეთი რეალობის დროს, რომელიც კომერციულ ავიაციას მთელი მისი ასლოვანი ისტორიის განმავლობაში მსგავსი არ ქონია. იყო კრიზისები, იყო ჩავარდნები, იყო სხვადასხვა ვითარებები, ომიანობა, ომის შემდგომი პერიოდი, მაგრამ ესეთი გლობალური მასშტაბის კრიზისული სიტუაცია, რაც პანდემიამ შექმნა მსოფლიოში, არამარტო საქართველოში, ფაქტიურად გამეორდებოდა 100 წლის განმავლობაში, რაც კომერციული ავიაცია ფაქტურად შემოვიდა როგორც ბიზნესის სახეობა, მსგავსი არ ყოფილა, რაც სავარაუდოდ გამპირობებულია მისი მასშტაბურობით, მისი ყოვლის მოცულობით. მე ამავე დროს მინდა ხაზი გავუსვა, რომ რეალურად დღესდღეობით თუ კი ჯერ კიდევ რაიმე დაფრინავს საქართველოში და არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, მთელი ამ პანდემიის განმავლობაში ეს იყო არარეგულარული გადაზიდვები. მე აქ ხაზგასმით მინდა თქვა და წინაც ვახსენე, რომ ძირითადი ორიენტაცია ქვეყნების განვითარების, იგივე მაგალითად რუც თუ ავიღეთ, რომელიც არაერთხელ ჩატარდა საქართველოში, ძირითადად ორიენტირებული იყო რეგულარული გადაზიდვების მოზიდვისაკენ, რეგულარული გადაზიდვების დაინტერესებისაკენ. ეს აუცილებელია. ამის გარეშე ქვეყანა ვერ განვითარდება, ქვეყანას ვერ ექნება ტურისტული ნაკადები, ვერ ექნება ვერც ბიზნეს ინვესტიცია ვერ მოხდება. ანუ ეს იაფიან საშუალებას, სატრანსპორტო საშუალებას აძლევს ქვეყანას, რომ განავითაროს ინფრასტრუქტურა. თუმცა არ უნდა დავიწყოთ ჩარტერული გადაზიდვები და არარეგულარული სეგმენტი ავიაციისთვის. დღესდღეობით მე შემიძლია ვთქვა, რომ ის, რომ თბილისის აეროპორტში ჯერ კიდე
სრულად არ დაიკეტა ისე როგორც მაგალითად ბევრი ქვეყნის აეროპორტი იყო სრულად დაკეტილი, არის ის რომ დაფრინავენ არარეგულარული გადაზვლები. ეს იქნება პანდემიის მიზნით ფრენები და რეპატრიაციის ფრენები, თუ ეს იქნება კარგო თვითმფრინავები, რომ კარგო ფრენები, ეს იქნება ბიზნეს ჯეტები, ეს იქნება სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ჯრებით განვითარებული. მილიან, ბიზნეს ჯეტებს შეხედა, მე როგორც ვიცი, ახლა ჩვენ მუშაობთ რა თქმა უნდა ერთად საავიაციო კომიტეტის ფარგლებში და მე ვიცი რომ თქვენ კომპანიას ჰქონდა პრობლემა ეკიპაჟების საქართველოში შემოყვანის, უცხოური ეკიპაჟები მყავს უხედველობაში და მათი განთავსების. როგორ გადაწყდა ეს პრობლემა და როგორი რეაგირება მოყვა ამას სახელმწიფოს მხრიდან? გიორგი, ჩვენ პანდემიასთან ერთად გაღვიძების შემდგომ დავდგეთ რეალობის წინაშე, როცა არაერთმა ქვეყანამ სრულად დაკეტა საზღვარი. ეგ იყო როგორც ობიექტური, ასევე სუბიექტური მიზეზები. ამან გამოიწვია რეალურად ყველა სახის, ყველა ფრენების შეზღუდვები. თუმცა შესაბამისი ჩართულობის შემდგომ, როგორც ვთქვი, საქართველოსაც დაკეტა ამ მიზეზების გამო, სანამ რეალურად მოხდებოდა სიტუაციის მართვასადავების ხელში აღება, ჩაკეტა საზღვრები, ყველა რეისების ღამისთევით ფრენები შეიზღუდა. თუმცა შემდეგ რაც მეტნაკლებად სიტუაცია დარეგულირდა და სტაბილურდა, სახელმწიფოს მიეცა საშუალება, ასე ვთქვათ, ამოესუნთქა, ეს საკითხი დადებითად გადაწყდა და რეალურად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, როცა სადღაცობრივად 17 თუ 20 აპრილიდან უკვე ნება დართული გახდა საქართველოში ეკიპაჟების ღამის თევა, რეისების რაოდენობა სადღაც მიახლოებით 200 რეისი განხორციელდა 20 აპრილიდან მოყოლებული. რაც ბენეფიტია როგორც თქვენი კომპანიისთვის, ასევე მილიონი გოლი. მარტო ჩვენი არ აქ არ წარმოვიდგინოთ ისე რომ მარტო ჩვენ გვყავდა 200 რეისი. აქ იყოს ისევე როგორც ჩვენი კომპანია არის, ასეთი არსებობს სხვა კომპანიებიც, რომლის ეს კლიენტები იყო რეისები გადაწყვეტილი იყო ამ კომპანიებთან. ეს საერთო შემოსავალი იყო ქვეყნისთვის, აეროპორტისთვის და მიახლოებით, მე არ შემიძლია ზუსტი ციფრები გითხრათ, თუკი ჩავთვლით მიახლოებით ციფრები რა მომსახურება გაეწიათ ამ საერთო ხომალდებს, რა მოცულობის საწვავი აიღეს და საშუალო ორიენტირზე გავალთ, სადღაც ეს არის 4 მილიონ დოლარამდე. ეს არ არის ის, რაც რეგულარული რეისების დროს ბრუნვა ხდება ავიაციიდან საქართველოში, თუმცა როცა არის კრიზისი, როცა არ გვაქვს არაფერი და როცა თითეული რეისიც არის მნიშვნელოვანი დარგის გადასარჩენად, დარგის შესანარჩუნებლად, იმ კოლექტივის, იმ პერსონალის შესანარჩუნებლად, რომელიც მუშაობს, ეს არის უმნიშვნელოვანესი საქართველოში. აბსოლუტურად გეთანხმები. მოდი ჩვენ გადავიდეთ მთავარ თემაზე, რაც რომელიც შეეხება ახალ მოთხოვნებს და ახალ რეკომენდაციებს, რომელიც სავალდებულო იქნება და სწავალთ. რას ფიქრობ, რამდენად ადეკვატურია ეს მოთხოვნები და რამდენად შესწევს კერძო სექტორს უნარი, რომ დაიცვას ეს სანიტარული თუ სხვა ზომები? ნებისმიერი წესები, ეს იქნება მოგონილი საერთო ზოგადი სიტუაციის დასარეგულირებლად, ადმინისტრაციული ღონისძიების მისაღებად ან რაღაც შედეგისაკენ იქნება მართული, არის მნიშვნელოვანი. ამ წესების გარეშე ფაქტიურად დღესდღეობით შეუძლებელია უსაფრთხო ექსპლუატაცია და მგზავრების გადაყვანა აწერტილიდან ბეწერტილში. ცალ მხრივად ჩვენ რო ვისაუბროთ, ეს წესები ცუდია თუ კარგი, ეს იქნება არასწორი მიდგომა იქნება საწყისიდან, იმიტომ რომ ჩვენ ვარცხოვროთ ახალ რეალობაში. ახალ სიტუაციაში, როდესაც ფაქტიურად ჩვენ ხელახლა ვქმნით კომერციულ ავიაციას, ხელახლა აღორძინებთ საავიაციო გადაყვანა გადაზიდვას. ნულიდან ვიწყებთ. ანუ ფაქტიურად მთელი მსოფლიო, არამარტო საქართველო, მთელი მსოფლიო ნულიდან იწყებს ყველაფერს. ამისთვის აუცილებელია, ჩვენ გვისაუბრეთ და თქვენ უნდა შეიქმნას უსაფრთხო ფრენის, უსაფრთხო გადაადგილების, უსაფრთხო მოგზაურობის შეგრძნება, უსაფრთხო მოგზაურობის პირობები. მხოლოდ ამის შემდგომ ამან შეიძლება მოიტანოს დადებითი შედეგები, როგორც ქვეყნისთვის, ასევე მთელი ჩვენი სტრუქტურისთვის, მთელი კომპანიებისთვის და რეალურად ასე მნიშვნელოვანი მგზავრების შემოყვანა საქართველოში რეალურად მოხდეს ამის შემდეგ. და ასე მაინტერესებს, რამდენად შესწევს კერძო სექტორს ამ წესების დაცვის უნარი, როგორც ფინანსურად, ასევე საექსპლუატაციო თქვათ ზომების სახით? ჯერ ძალიან დიდი ხანია ხარ ავიაციაში. სრულად გრძნობდა იცი როგორ ხდება. ჩვენ თუ ერთმანეთის გვერდიგვერდ დავაყენებთ ბიზნეს კომერციულ ინტერესებს და მეორე მხრივ დავაყენებთ და ვიტყვით რომ აი რეგულაციები აქ
ხაზს ვერ გავა, ტოლობის ნიშას ვერ დავწერ. ყოველთვის რეგულაცია არის მკაცრი, ყოველთვის რეგულაცია არის ხისტი, რეგულაცია არ არის უმეტეს შემთხვევაში არ არის ბიზნესზე ორიენტირებული, მაგრამ აქ ჩვენ საპირწონე და პინის მეორე მხარეს უნდა დავდოთ უსაფრთხოება ქვეყნის, უსაფრთხოება მგზავრების და პირველ რიგში ჩვენივე უსაფრთხოება. იგივე ოპერატორებს, იმიტომ რომ არც ერთ ოპერატორს მე მგონი დღესდღეობით არ ექნება სურვილი, რომ საინფორმაციო წყაროებში, სხვადასხვა საავიაციო წრეებში ფართოდ გავრცელდეს, რომ მის მგზავრებთან არ არის დაცული უსაფრთხოების წესები, არ არის დაცული გარკვეული იზოლაციის წესები, ან მოხდა ინციდენტი, რომ მგზავრ აღმოჩენილი იქნა შესაბამისი დაავადების მქონე პირი, რაც გარკვეულად საიმიჯო კუთხით უფრო ცუდად იმოქმედებს. რაც მოდი ვთქვა, რაც ნამდვილად კარგად ხდება საქართველოში, ეს არის ძალიან კარგი შედეგი, ვთქვა, დაავადებული ადამიანების გამოჯანმრთელების და სამწუხაროა, რომ რამოდენიმე ადამიანი გარდაიცვალა, თუმცა სხვა ქვეყნებთან შედარებით საკმაოდ კარგი შედეგი გვაქვს. ჩვენ ვიცით, რომ პანდემიის გამო იცვლება თამაშის წესები. იცვლება ასევე კონკურენცია, არ მარტო საქართველოში, არამედ გლობალურად საავიაციო ბაზარზე. ის შედეგი, რომელზეც ეხა საუბრობდით, რამდენად მისცემს შედეგი მაქვს მხედველობაში უსაფრთხო და კონტროლირებადი გარემო? რამდენად მისცემს საქართველოს შესაძლებლობას, რომ დაიმკვიდროს თავი, როგორც ძლიერი რეგიონალური მოთამაშე და შეიქმნას აქ საჰაერო გადაყვანა გადაზიდვის ძლიერი კვანძი? მე იმედი გითხრათ, რომ ამას აქვს დიდი პოტენციალი. ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება და ვეცდები გავშალო უფრო დეტალებში. საქართველოს მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებამ ეკიპაჟები, საჰაერო ხომალდები მიიღო ღამისთევით, უკვე შექმნა განცდა იმისა, რომ ეს არის უსაფრთხო ქვეყანა, სადაც შეიძლება ეკიპაჟი მივიდეს, მიიღონ და შესაბამისი მოსახვედრება მიიღო საჰაერო ხომალდმა და ეკიპაჟებმა. აუცილებელია სახელმწიფოს ჩართულობით, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მეშვეობით და თაოსნობით მოხდეს ქვეყნის პოზიციონირება, როგორც შვალედური წერტილი დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის, სამხრეთსა და ჩრდილოეთ შორის ამ პირიქით. და ეს პოზიციონირება იყოს არა მარტო ცალმხრივი, მხოლოდ ტურიზმზე ორიენტირებული რეგულარული რეისების მოზიდვის კუთხით, არამედ იყოს ორიენტირებული ასევე ჩარტერული, არარეგულარული ფრენების მოზიდვის კუთხით. ეს არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის დამატებითი სამუშაო ჩვეულებრივი ნორმალური ცხოვრების დროს. თუმცა თუ კი სამწუხაროდ შეიძლება ალბათობა დაუშვათ, რომ მსგავსი შეიძლება განმეორდეს, ეს მოქცევს იმ მინიმალური რესურსების ფინანსურ შემოსავალს, რაც საშუალებას მოქცევს სფერო შევინარჩუნეთ. აუცილებელია დაინტერესება მოხდეს არა მარტო ი კომპანიებს, რომლებიც რეალურად დაფრინავენ, არამედ მოვიზიდოთ ახლა, მაგათ თუ შევადარებთ, როგორც შენ აღნიშნე, ჩვენი კომპანია მომსახურებას უწევს რეგიონში, სხვადასხვა აეროპორტებში ჩვენს კლიენტებს. თუ შევადარებთ აეროპორტის ფასებს, საქართველოს ფასები, საქართველოს აეროპორტის ფასები, საქართველოს სანავიგაციო მომსახურების ფასები ყველაზე იაფია რეგიონში, ხოლო ქუთაის აეროპორტი, რომელშიც ჩვენ გაქვს ლომისწული მიღებული, ყველაზე იაფია ქართულ აეროპორტებს შორის. ჩვენ არაერთხელ გვთავაზობთ ხოლმე, როცა არის პოლიტიკური გაჩერებები, სამწუხაროდ ისეთ რეგიონში ცხოვრობთ, სხვადასხვა კონიუნქტურის გამო იცვლება პოლიტიკური საჭიროებები და ფრენს. ჩვენ ხშირად თავაზობთ ქუთაის აეროპორტს, ეგრეთ წოდებული ტაჩენდოუს გამოსაყენებლად, როცა საჰაერო ხომალდი არ შედის პერონზე, რეალურად მას არ ჭირდება არანაირი მომსახურება, მას აქვს საკმარისი საწვავი, მას აქვს საკმარისი ყვებაც, ყველაფერი. ოპერირების კუთხე ძალიან მარტივია აეროპორტისთვის და ასევე შემოსავალია რა თქმა უნდა. თუ კი მაგალითად შემოდის განაცხადი ვისარგებლოთ სამხრეთიდან აზერბაიჯანის, ჩვენ ვთქვით, რომ ურჩიოთ, რომ ჯობია ვისარგებლოთ ქუთაის აეროპორტი, სადაც გაძლევს პერონზე შესვლის გარეშე აფრენის უფლებას, რაც კიდევ ერთხელ მომხიბლებს. ანუ ვიტყვება უნდა უბრალოდ, თუ კი იქნება ჩართულობა სახელმწიფოს კუთხით, მოხდება თვითონ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ პოზიციონირება სხვადასხვა საავიაციო გამოფენებში. მე არ ვიცი, როდის აღდგება ეს გამოფენები, მაგრამ ევროპაშიც, აზიაშიც ეს გამოფენები იმართება წლის განმავლობაში არაერთი. თუ მოხდება მათი პოზიციონება, რაც არ უნდა ცადოს სიტყვაზე კერძო კომპანიამ წარმოდგენილი იყოს ამ გამოფენაზე, ეს არის კერძო კომპანია, რომლის მიერ გაცნობა ქვეყნის არის უფრო ნაკლები ვიდრე. თუმცა ობიექტურობის უნდა ვქვათ, რომ ესეთ ფორუმებზე, სადაც წარმოდგენილი იყო საქართველო მაგალითად ტურიზმის ადმინისტრაციის სახით, ყოველთვის ხდებოდა კომპანიების ჩართვა, მაგრამ სასურველია, რომ უფრო ინტენსიური გახდეს ეს ვქვათ მონაწილეობა და უფრო მეტი კომპანია იყოს საქართველოდან წარმოდგენილი. და ჩვენ ვიცით, რომ მთელი საავიაციო სფერო ელოდება ამ შეზღუდების მოხსნას, საჰაერო, ასე რომ ვთქვათ, მიმოსვლის გახსნას, თუმცა ასევე ვიცით ისიც, რომ
ამის შემდეგ დაიწყება გარკვეული სიძნელეები. Რას ფიქრობ, როგორ უნდა გაჩნდეს საავიაციო ბაზარზე მოთხოვნა და უკვე შემდგომ როგორ უნდა შევინარჩუნოთ ეს თქვათ დატვირთვები საქართველოს აეროპორტებში და ზოგადად მგზავრთნაკადის მთელს ქვეყანაში? Георгий, ცოტა ნებისმიერ შემთხვევაში, როცა ჩვენ ვჟელოთ რა იქნება ხვალ, ეს გავს ეგრეთ წოდებულ მარჩიელობას და ძალიან რთულია ვისაუბროთ რა იქნება ხვალ, როგორ წარიმართება სიტუაცია, როგორ იქნება გარემო პირობები, როგორ რა შედეგი მოყვება ჩვენი ქვეყნის მიერ გადადგმულ გარკვეულ ნაბიჯებს. Მთელი პრობლემა ამ კორონავირუსის, ამ პანდემიის, COVID-ის არის, რომ არათუ საქართველო ან მსოფლიო არ იცის, როგორ მოექცეს. ის ზოგადი რეგულაციები, წესებს ჩვენ თუ გადავხედავთ, დავდივართ ცუდად თუ ჩამომართვეს მაყურებელი ელემენტარული ჰიგიენის დონეზე და ურთიერთ მორიდების წესებამდე. რაც რეალურად არ არის გარანტია 100%-იანი იმისა, რომ ასეთი ქმედებით ჩვენ დავამარცხებთ ამ ვირუსს. თუმცა ეს არის გარანტია იმისა, რომ ჩვენ ადვილად არ დავადებით ამ ვირუსებით. მე ვერ ვიტყვი, როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო და როგორ იქნება სწორი, როგორ მოიქცეს სახელმწიფო, მაგრამ მე შემოგთავაზებ ჩემს აზრს. დღესდღეობით სამხედრო კავშირის სააგენტო მუშაობს წესებზე, რომელიც სავარაუდოდ ამ კვირის, ამ სამუშაო კვირის განმავლობაში ალბათ დაიხვეწება უკვე და მიეცემა ფორმა, სადაც არის საუბარი ამათი საჰაერო ხომალდის ეკიპაჟებს შესაბამისი ტესტირების შედეგად, აეროპორტის ტესტირების შედეგად მიეცეთ უფლება საცხოვრებლად გადავიდნენ არა კონკრეტულ საკარანტინო სასტუმროში, არამედ უფრო თავისუფლად ისარგებლონ სასტუმროებით. საუბარი მიდის სხვადასხვა წესით ტესტირებაზე, სხვადასხვა სხვადასხვა შემოწმებაზე, პერიოდულ შემოწმებაზე, თუმცა ეს ყველაფერი ერთობლივად საშუალებას მოგვცემს ჩვენ შემდგომი ნაბიჯისთვის იყოს თონზად და რა ნაბიჯისთვის ზად. მე პირადად ვთვლი, რომ საქართველო მაგათ გასულ წელს მომსახურა 5 მილიონამდე მგზავრს. ჩვენ რომც ყავდეს იგივე სტუმრების რაოდენობა, იგივე ტურისტების რაოდენობა, ჩვენ ფიზიკურად არათუ საქართველოს ამეთ ვერც ერთი ქვეყანა ვერ გაუძლებს ერთდროულად ასეთი ნაკადის შემოსვლას. ჩემი მოსაზრება, რომ ბიზნეს ჯეტების 5-10 ადგილიანი საჰაერო ხომალდების მეშვეობით. იმ საჰაერო ხომალდების, რომელთა ან მაგალითად შემდგომ ეტაპზე უკვე რომელთა რაოდენობა არ აღემატება 50 ადგილს. მოხდეს მცირე რეისებით, მაღალი სიხშირით რეისების შემოსვლა და მგზავრების შემოსვლა საქართველოში. რას მოგცემს ეს? ეს პირველ რიგში დაგვანახებს ჩვენს მიერ დაწესებული წესები, რამდენად ცხოვრების უნარიანია. საჭიროებს რაღაცა გამკაცრებას თუ რაღაცა საჭიროებს შემსუბუქებს. ამასთან თუ კი საჭიროა მოითხოვს ქვეყნის საჭიროება, რომ შეწყდეს ისევ ფრენები, ეს არ იქნება ისევ მომაკვდინებელი, როგორც სტადიას გარდაუვალი. არ იქნება ისევ მომაკვდინებელი, როგორც წინა შემთხვევაში. მირიან, მე მაინტერესებს, რომ კითხო, რა გვასწავლა არსებულმა კრიზისმა და პანდემიამ საავიაციო ინდუსტრიაში? ახ რო თქვა, რომ პანდემია იყო ჩელენჯი, ალბათ ბევრი ამას ცოტა ცუდად დაინახავს, მაგრამ პირადად ჩემთვის ეს იყო წარე გამოცდილება, რომელმაც დამანახა როგორ უნდა ავაგო ჩემი მომდევნო საქმიანობა, რომ იმისათვის, რათა ჩემი სტრუქტურა, ჩემი კომპანია ასევე როგორც ერთ-ერთი სტრუქტურა ამ დიდი გლობალურ სივრცეში იყოს უფრო მორგებული მომდევნო მსგავს პრობლემაზე თუ მიახლოვების გავს პრობლემაზე. ჩვენ თუ გადავხედავთ დღესდღეობით არსებულ სხვადასხვა სატრანსპორტო დერეფნებს, ამ სატრანსპორტო დერეფნებში ჩანს, რომელ დერეფნებს მიაწოდეს უპირატესობა. სისტემაში მომუშავე კომპანიებისთვის ცნობილია, რომ მაგალითად შეიცვალა საჰაერო ხომალდების პარკის მიდგომა, შეიცვალა თვითფრინავების საჰაერო ხომალდების მოცულობები. ეს მნიშვნელოვნად გვაძლევს სეგმენტს, რომ ჩვენ თუ სწორი პოზიციონებას გავაკეთებთ საქართველოს როგორც ტრანზიტული ქვეყნის, მზად ვიყოთ ნებისმიერ შემთხვევაში ისეთი რეგულაციები შევმუშავოთ, რომ მსგავსი ან მიახლოებული სიტუაციების დროს საშუალებას მოგცემს შევინარჩუნოთ სფერო და შევინარჩუნოთ დატვირთული მუშაობა. მოკლედ რომ ვთქვათ, ერთი მხრივ მზად ვიყოთ მსგავსი კრიზისებისთვის და მეორე მხრივ განვავითაროთ ჩვენი ბიზნესი ისეთი კონცეფციით, რომელიც გაუძლებს მსგავს სიტუაციებს. აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ, სააბეცო კომიტეტის მეშვეობით მსგავსი ლობირება მოხდება სახელმწიფო სტრუქტურებში, რათა ხვალ ზეკ ვიყოთ მზად მსგავსი პრობლემების. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მირიან, მინდა წარმატება გისურვო შენ საქმიანობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს საკითხებიც მოგვარდება და ჩვენ გადავლახავთ ამ კრიზისს. მე ვემშვიდობები მირიან სარიშვილს, მე კი მინდა ჩვენს ტელემაყურებელს უსურვო მშვიდობიანი კვირა და ჩვენ უკვე შევხვდებით მომავალო შაბათდროებით. მადლობა გიორგი მოლოდინაშვილს და მის სტუმარს. საუბრები ავიაციაზე ერთი კვირით გემშვიდობება.